Tbilisi Pride-ის კვირეული დღეს იწყება პირველ ღონისძიებაზე დამსწრეები დოკუმენტურ ფილმს ნახავენ კვირეული კერუსთაველის გამძერზე ღირსების მარშით დასრულდება. Დაიცავით შეკრების თავისუფლების უფლება თბილისში, ასაქვია განცხადებას, რომელსაც გაერო და დიპლომატიური მისიები ავრცელებენ. Ხელმომწერი ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ ხელისუფლებამ უნდა დაიცვას მშვიდობიანი შეკრების უფლება ყველა ადამიანისთვის გამონაკლისების გარეშე და უზრუნველყოს ამ ღონისძიებების ჩატარება უსაფრთხო გარემოში. Რაგეგ მაქშინაგა საქმეთა მინისტრს კვირეულის ფარგლებში და რა პრევენციულ ზომებს მიმართავს ძალოვანი უწყება. Ამ და სხვა კითხვებზე პასუხების გაცემას ვახტანგ გომელაური როგორც ჩანს არ აპირებს. გომელაური პარლამენტში დეპუტატების თხოვნის მიუხედავად ჯერჯერობით არ მიდის. Ძალდობრივი ჯგუფები კი კვირეულის ჩაშლისთვის ემზადებიან. Თემის შესახებ უფრო მეც ლუკა ხაჩიძე მოგვიყვება. ლუკა ეთერში ხარ. Activistebs, როგორც ჩანს, Pride-ის კვირეულის დაწყება მოუწევთ უსაფრთხოების კუთხით გარანტიების გარეშე. Თავად Pride-ის ორგანიზატორები ამბობენ, რომ აქვთ იმედი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აღასრულებს კანონს და ყველა მოქალაქეს ამ შემთხვევაში Pride-ის სამ ღონისძიებაში მონაწილე პირებს დაიცავს ძალადობრივი ჯგუფებისაგან. Ზოგადად, რა ტიპის გამოწვევები ახლავს Pride-ის კვირეულს საქართველოში, რა შეფასება აქვს თავად შინაგან საქმეთა მინისტრს? Ეს უცნობია, აქტივისტები ითხოვენ, რომ სამინისტრომ ღია დააფიქსიროს პოზიცია და ამისათვის მაგალითად მინისტრმა გამოიყენოს საპარლამენტო პლატფორმა და მიწვევა, რომელიც მან მიიღო კონკრეტული ფრაქციის მხრიდან, რომ ის მივიდეს პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომაზე და ისაუბროს გამოწვევებზე, რომელიც ახლავს Pride-ის უსაფრთხოების კუთხით. Იხსნება თბილისი პრაიდის კვირეული. Პირველი ღონისძიება ეს იქნება ფილმის ღირსების მარში პრემიერა, რომელიც ბრიტანელმა დოკუმენტალისტებმა 2019 წლის პირველი პრაიდ კვირეულის ორგანიზების ამბავზე გადაიღეს. Am ღონისძიებას დაესწრებიან ქუიარ ადამიანები, მხარდამჭერები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და ჩვენი მეგობრები სხვადასხვა არასამთავრობო საერთაშორისო თუ ადგილობრივი ორგანიზაციებიდან და უბრალოდ ის ადამიანები, რომლებსაც უკეთეს ქვეყანაში უნდათ ცხოვრება. Გარკვეული წინსვლა გვაქვს ნამდვილად, სადღაც საქმიანი პროცესი დაიძრა თითქოს, მაგრამ ამავდროულად გაჟღერდა საკითხები, რომლებიც ჩვენთვის არის სრულიად გაუგებარი და ჩვენ გვინდა, რომ ეს კომუნიკაცია აღარ გაგრძელდეს დახურულ კარს მიღმა. Შენ გასაკუთრებულ სამინისტრომ გააკეთოს ღია კომუნიკაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა რისკები არსებობს ღირსების მასთან მიმართებაში და რა საკეთებენ ისინი ამ რისკების და ძალადობის თავიდან აცილების მიზნით. Სახელმწიფოს და განსაკუთრებით შინაგან საქმეთა მინისტრს აქტივისტების დაცვისაკენ მოუწოდებენ ევროპარლამენტარები. ფორმულასთან საუბარში ევროპული პარლამენტის დეპუტატები ახსენებენ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში, უფრო კონკრეტულად კი შინაგან საქმეთა მინისტრს, რა წერია საქართველოს კონსტიტუციაში, რომ ყველა ადამიანს აქვს საშუალება, რომ საკუთარი აზრი გამოხატოს და ამ მიზნით შეიკრიბოს. Როგორც ჩვენთან საუბარში ევროპელი პოლიტიკოსები ამბობენ, ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში ეს პრინციპი არის დაცული, ახსენებენ საქართველოს ხელისუფლებას იმასაც, რომ დისკრიმინაციისაგან ამ თემის წარმომადგენლების დაცვის ვალდებულება ქვეყანამ ასოცირების ხელშეკრულებით აიღო. Well, as member of the European Parliament, ყველა ადამიანს აქვს თავისუფლად ცხოვრებისა და დემონსტრაციაში მონაწილეობის უფლება, თუ ამის სურვილი გააჩნია. ეს არის ადამიანის ფუნდამენტური უფლებები და ამ უფლებების დაცვა ძალზედ მნიშვნელოვანია. Მე სრულად ვუჭერ მხარს Pride საქართველოში და იმედი მაქვს, რომ ის მშვიდობიანად ჩაივლის. მთავრობამ და სხვა ოფიციალურმა პირებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი იმ ადამიანების უფლებების დასაცავად, რომლებიც დაგეგმილ ღონისძიებებში მიიღებენ მონაწილეობას. Pride-ის ჩატარება იმის მაგალითი იქნება, რომ ქვეყანა უარს ამბობს დისკრიმინაციაზე, რომ ქვეყანა აღიარებს ყველა ადამიანის უფლებებს, მიუხედავად იმისა, ვინ არიან ისინი. აქედან გამომდინარე, ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ დაუშვას Pride-ის ჩატარება, დაიცვას მისი მონაწილეები და იმუშაოს სიძულვილის გავრცელების წინააღმდეგ. Სწორედ ქვეყნის მთავრობის პასუხისმგებლობაა დაიცვას ქვეყანაში არსებული უმცირესობები. Საჭიროა არსებობდეს კანონმდებლობა, რომელიც სიძულვილის ენას და ამავე მოტივით ჩადენილ დანაშაულს შეაჩერებს. შეკრების თავისუფლება წარმოადგენს ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას და არა მხოლოდ ევროკავშირში, არამედ მთელ მსოფლიოში. Სწორედ ადამიანის უფლებები წარმოადგენს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან ღირებულებას.
Pride-ის კვირეულს რამდენიმე წუთის წინ პირველად განცხადებით გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ამბობს რომ მისთვის მუქარადა ძალადობა მიუღებელია და რომ ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება რომ ისარგებლოს შეკრებისა და აზრის გამოხატვით.